ეხლა მე მინდა გონიერ საღ ქართველებს მიმართო. თქვენ იტანთ ამ მასხარად ქცეულ ხალხს, კიდე გეუბნებით, თუ თქვენ ამ ხალხს პოლიტიკოსებად აღიქვამთ, თქვენ მომავალი არ შეიძლება გქონდეთ. თქვენ ღირსი იქნებით მიიღოთ ის, რასაც მიიღებთ. თუ ასე გაგრძელდება. ესენი არიან პოლიტიკოსები. დააკვირდით, არაფერი არ შეუძლია თქვათ ჩვენი მეგობრები და პარტნიორები და დასავლეთის გარეშე. მეტი არაფერი არ იციან. ნახეთ პრესკონფერენციებს და იმას სასტუმროებში ატარებენ, ხო, ცნობილ დარბაზებში და ემაში, ხო სწორ? აბა ნახეთ რამდენია ფული გადასახდელი, საიდან ეს ფული? საიდან ამ ქალბატონებს ეს ფული და ასე შემდეგ. ამიტომ მოდით დავალაგოთ ყველაფერი. აქ არჩევანი ამათი კი არ არის, ამათ რა უნდათ? ამათ რა უნდათ? 100 წელი არ არის საინტერესო. ქართულ ხალხს უნდა თავისი სახელმწიფო თუ არ უნდა ქართულ? საკითხი ასე დგას. სხვანაირად აქ არ იქნება არაფერი. ამ ხალხის გამარჯვება ეს ნიშნავს საქართველოს დასასრულს. კიდე გეუბნებით, თუ ამას სხვა არ ამბობს, მე მზადა ვარ ამ ხალხს თუ ძალიან კარგად ვიცნობ, უდიდეს უმრავლესობას ვიცნობ, ხო? როგორც არ შეიძლება ადამიანთა გარკვეული ჯგუფიდან გამოვიდეს მომღერალი, იმიტომ რომ ეს ადამიანები ვერაფრით ვერ იმღერე. აი მე მაგალითად ვარ პროფესიონალი მსმენელი, ფანტასტიკურად კარგი მსმენელი, მაგრამ მე რო სცენაზე ვიმღერო, ალბათ ჩემზე უზრდელი და ტუტუცი ადამიანი არ იქნება, ხო? ეს ადამიანები უზრდელები არიან, კიდე გეუბნებით, იმიტომ რომ სახელმწიფოს სახელით ლაპარაკობენ იდეოლოგიზირებული თანაც მარიონეტული სულისკვეთებით და დასავლური ორიენტაცია თუ გნებაოდათ ქალბატონებო და ვაჟბატონებო, ხელისუფლებაშიც იყავით, ვინ დაგიშალათ კლასიკური კარგი კანონზე, წესრიგზე, სამართალზე, მეცნიერებაზე, განათლებაზე დაფუძნებული სახელმწიფო აგვეშენ. ეს არის დასავლეთი. ეს თუ არ არის და დასავლეთი LGBT თუ არის, მაშინ ჩვენ ასეთ დასავლეთზე უნდა ვთქვათ უარი და ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ჩვენ ეხლა რუსებს ბაბაიას ძახილს დაუწყებ და.